ლეგბეში, არ ვიცი თუ არა, აი ამ პირველი სეზონის მერე მარკ ჰიუზი ყოლდა მთავარი მწვრთნელი და ну дамибара да მითხრა რომ ცოტა არ მესია მონა რაც მითხრა მარა აიო საიუზის და მეოთხე საიუზ თავი დაანებე მეოთხე საქართველოს არა მეთქი რუსეთი მეთქი და ა ოკეი ოკეიო და მე ანუ მე მინდა გითხრაო რომ ვინ შეიძლებაო რომ როგორც შენო შენი ქვეყნიდანო ხო და მეოთხე რუსეს თავი დაანებეთ მეთქი ჩვენ საგეოთ მეთქი ნუ მანდაც ჩარჩენილები არიან და ერთადერთი ეხა სიმართლე გითხრა უთხარი პირველი ასათიანი ახა კალაძე ეკთამაშოდა კობიაშვილი აი ამდან წელს მერე გავიგეთ ახლა ეგ ამბავი რომ ეს რა ქვია ერთადერთი ფეგურთეზე ვიზეც ძალიან გული მწყვებოდა იმიტომ თავისი პოტენციალიდან გამომდინარე რომ ნამდვილად არისო რუსეთის დონე და იყო უფრო დიდი დონე ოპლიგა უნდა ეთამაშა ხო ეს იყო მახას ასათიანი თანაც ერთი ასაკი ნაკრებშიც ბევრი თამაში ვითამაშე და იმ ბავშთა ფეგურშიც ბევრი შეხება ქონდა და ისედაც მომწონდა რა ეხა პიროვნება ძალიან მაგარი ბიჭია ასათა და უთხარი ასათიანზე და რომ ნუ გვარი არაფერი არ მისა გვარმა იმიტომ რომ სანამ არ ნახეს სათამაშოს ის და მეთქი ლოკომოტივში მეთქი და დაიმთხო ესე ლოკომოტივი თამაშება ცსკას და გაუშვეს სკაუტინგი ინკინან ბლეკბერინდან ხო და რო ჩავიდა ასათამაც იწოდა უკვე ჩემგან ჩამოდის მეთქი საყურებლად მეთქი და ნუ მე შეხვედრა რაც უნდა მეთქი რა სავარაუდოდ მეთქი ეხა ასათა როგორი ორდინალური ფეგბურთელია ესე იგი დააწყებინე წინ 10 ნომრად გოლი შეაგდო მე მგონი 1-0 მოიგეს ცსკასთან გახდა საუკეთესო ფეგბურთელი და რაღაცა ბოლო ნახევარსაათში კაცი დაემტრო და როგორც ცენტრალური მცველი დაწია და იქაც მაგარი ეთამაშა და ის იქნა რეკავს ესო ზიდანი არისო წინ დაიწყო გოლი შეაგდო დახი ესო აქაც მაგარი ეთამაშაო და ნუ ძალიან მაგარი დაახასიათა იმ სკაუტმა და მეორე დღეს ვარჯიშ მივედი ჰიუზი მეუბნება რომ ნუ აი ძალიან გაყოფილები ვარ თუ რა და მოხდა ისე რომ 11 მილიონი ევრო ეხა ა ლოკომოტივმაც მიაწერა 1-0 ხო რუსეთიდან თავის დახცევა ცოტას მანდ ეხა თან ასათას დიდი სახელი ქონდა ლოკომოტივში და ხო და მოხდა ისე რომ ეხა რეკლამის გარეშე ინგლისთანაც ეხა მაშინა პერიოდს გეუბნები 11 მილიონი ვერ გადაიხდნენ და მაგალითი დაგვწნა ისეთი კაი ტრანსფერი ჩაიშა. ამ დროს მოგვარებული იყო ამ თანხაზე და ამ თანხაზე ისე ითამაშა, ის თამაშვა, აი მაგ თამაშმა ძალიან ბევრი რაღაც გადაწყვიტა. უბრალოდ ეხა ძალიან ციფრი იყო რაღაც უზარმაზარი.